აი ასეთ შედეგს ნამდვილად არ ველოდი. მოემზადეთ, დღეს ერთად უნდა დავტესტოთ ეს ფენსავერცხელი. ბევრი კარგი რამ სმენია მასზე, თუმცა მე ჩემს გულწრფელ რეკომენდაციას აუცილებლად გაგიზიარებთ. ვიბანავე და დაგიბრუნდით. გაითვალისწინეთ, რომ ძალიან სველ თმაზე არ უნდა გამოიყენოთ. ცოტა ხანი აცადეთ, რომ შეშრეს თმა და ნოტიო თმაზე დაიწყეთ ფენსავერცხლის გამოყენება. აი ასეთ შედეგს ნამდვილად არ ველოდი. როგორც ხედავთ, დავასრულეთ მის გაშრობა და ჩემი თმა არის ისეთი რბილი და დამყველი, გეგონება ახალხანც გამოვედი სალონიდან. უნდა აღინიშნოს, რომ ამ ფენსავერცხელს აქვს უდიდესი უპირატესობა, იმიტომ რომ აქვს კერამიკის საფარი და მაქსიმალურად იცავს ჩვენს თმას დაზიანებისგან. მოკლედ, ძალიან კმაყოფილი ვარ და ტყუილად ნამდვილად არაქებენ ამ ფენსავერცხელს. მადლობა რომ მიყურეთ, ვისაც მოგეწონათ და შეძენით ხართ დაინტერესებული, გვერდს აღწერაში დაგიტოვებთ. ნახვამდის!.